دخيل يا ادريانا سامي وكان سامي وكان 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 ماشي يا شيطاني لي يكتب ارمي شيطاني لي ادريانا
არი თამაშო შენ ადრე არა ბოლ ادريارا او وان دوتشينو ادريارا قان اوتشي تشيلي او خيدان يقو شايش راي سيني قرأ شاوي قوة تيني تو خوخي تو كي بات فاق تو براتس شاوي يه كاما شاوي بورا شاوي Аргишлис, как, как, как? Адриара! Гевард, Гевард, Чев, Гевард! Первелия, Шегвилия! Чадюка, Чадюка, Эртина Виджука, Эртина Виджука! Эренолия! Кветитон! Кветитон! ترامتي نومري تاماش غاريش يطر يطر يطر
ჩვენ. კა. არაფერი. უკან მოძრაობთ. უკან, მადლობა წითლები. აცი, წინადი. აი, აი. ოპიატრო, ო, ჩამოდი. მომე, ეთამაშე. აკუიანო. შეხება? შეხება? შვიდა კაუში ხელი არა ჩადიუკა არ გადმოხვიდე კა გამოიყენე ბატონო უპირატე შუ გავსვი მე გიო ბატონო დამთავრდა შეტანილი იქნება. არ შეგიშლა. შეტანილია. თამაშია. ხელი არა! ჩავეც. ბიე! გოდიშ! გოდიშ! არ მოეხსნა. მოვიდა! იდე.
ადრიარ დატო მალ უკა ჩადი 18 ნომერ რუკა უკან საკადად კადად გაუსი მიწაზე აღარ შო თამა იარა იარა ხუთი დამანახე ხუთი დამანახე იარა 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 18 არ ჩაქციო შვიდი დეკი ადრიარა ჩამო ე რაგნა რაგნა ჩამო ჩავედი რაგნა გამომიშალ ჩავარდილი ხარ გიშლის არ გიშლის დიდე დიდე ჩადი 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 უკა ჩადი უკა აღარ ჩააქციო მოიტანო შეშემო მანდ ადრიარა 13 ჩადიუკა
كاريت هاري بورتي تاماشي Adriana, Adriana, chadi o canjer, chadi, chadi, bol! Modi, Modi, dama na chadi, dama na chadi. Ara o tio pechim. Modi. مال شاو دي توكا ارتنا بجوكان تيتلبي تيتلي ارتنا بجوكان كاوشي اماش غاليش مول Я не могу, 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 я не